ჩვენ არ ვყიდით უბრალოდ საღებავს ან საგრუნტავს ან რაღაცა ფუნჩს. ჩვენ ვყიდით სერვისს და რას გულისხმობ ამაში. რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვატარებთ სამუშაოებს სამღებლოს ამისთვის, სამშენებლო კომპანიები არსებობს. მაგრამ ჩვენ ვყიდით მასალებს მას შემდეგ, რაც როგორც წესი, რაც შევისწავლით თუ რისთვის უნდა გამოიყენოს ეს მომხმარებელმა, რა ტიპის ზედაპირზე, ურჩევთ თანმიმდევრობას, შეურჩევთ მასალებს, მარტივად რომ ვთქვა, აი სერვის ვყიდით და ეს საშუალებას გვაძლევს მაღალ პროფესიონალური მასალების ბრუნვა გავზარდოთ წლიდან წლამდე საქართველოში. ცალსახაა, რომ ბოლო ორი წლის განმავლობაში ჩვენ ამს პროგნოზის მოვახდინეთ, სიმართლე გითხრათ, ეს მოხდა კიდევაც. მოთხოვნილება იზრდება თერმოსაიზოლაციო სისტემებზე შენობების, რაც საშუალებას გვაძლევს ესე იგი ენერგოეფექტური მშენებლობა განხორციელდეს ან რემონტი უკვე არსებული შენობების. დათბუნების სისტემები ხშირად არის ნაკლებად მედეგი მექანიკური დათბუნების პოზიციაში, ეს აზრია დამკვიდრებული და უნდა გითხრათ, რომ თუ ეს სწორად კეთდება და კარგი მასალები იღებთ, აბსოლუტურად კულტურად სხვა შედეგს ავიღოთ ჩაქუჩი. აი ჩვენ გვაქვს მაგალითად კარბონის არმირებულია თერმოს პენოპლასტია არმირებულია ბათქაში, ხო, დასრულებული ფენნაჭერია თერმოიზოლაცია. თუ გავტეხავთ, სადე შევესტების უშა არ გავტეხოთ, ეს არის ფაქტი. სტარტაპზე 11 წლის წინ ჩვენ ვაწარმოებდით საქართველოში თავარქვათ ესე პროდუქციას, რომელიც უფრო რიტეილზე და DIY სეგმენტზე ძახიან იყო გათვლილი, ნუ შედარებით მარტივ მოხმარებაზე. ნელ-ნელა გავზარდეთ ამ მასალების მოხმარება, ცნობადობა პროფესიონალ მოხმარებლებში, მშენებლებში ნელ-ნელა უკვე არამც თუ ნელ-ნელა უკვე სწრაფად იზრდება იმის აღქმა და გაგება, რომ პროფესიონალური მასალებია საჭირო და ნელ-ნელა ჩვენც დავიწყეთ ფიქრი იმაზე, რომ ვაწარმოოთ ეს მასალები საქართველოში. შესაბამისი ინვესტიციები განხორციელდა, გადაიარაღება მანქანა დანადგარების და ჩვენ უკვე დავიწყეთ რამოდენიმე დასახელების წარმოება, რაც ადრე შემოგვქონდა ხო ევროპიდან. და ანუ რეალურად ჩვენ ვანაცვლებთ იმპორტს ადგილობრივი წარმოებით. ჩვენ ბოლო რამოდენიმე წლის განმავლობაში სტაბილურად ვზრდით ექსპორტს მიმდებარე ქვეყნებში. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, აზერბაიჯანში და სომხეთში გადის პროდუქცია წარმოებული, თუმცა რაღაც ერთეული შემთხვევები იყო სხვა ქვეყნებშიც გაგვიტანა. ბოლო 3 წლის განმავლობაში ჩვენ გვაქვს საშუალოდ ორ ნიშნა ზრდა ბრუნვის, რაც ჩვენი დარგისთვის ძალიან მაღალი და ძალიან კარგი მაჩვენებელია. ჩვენი უპირატესობა არის გუნდში, ჩვენი უპირატესობა არის იმაში, რომ ჩვენ ვართ პროფესიონალები.